პატიმართა წამების ფაქტები მოხდა ამერიკელი მიმომხილველის სტატიაშიც. ვაშინგტონის საქართველოს საპარლამენტო არჩევნებს ლაკმუსის ტესტად მიიჩნევს. ამ სახელწოდებით ევრაზიანეტის მიმომხილველი ჯოშუა კუცერა ანალიტიკურ სტატიას აქვეყნებს. კუცერას ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილის თომას მელიას ციტატები მოჰყავს. ანუ ის ფრაზები, სადაც მელია წუხილს გამოხატავს, რომ ნაციონალური მოძრაობის საპარლამენტო კანდიდატებს შორის სახელმწიფო აუდიტის ოფისის ყოფილი თავმჯდომარე და მისი მოადგილეა. ის ადამიანები, რომლებიც ოპოზიციის ლიდერ ბიძინა ივანიშვილს დიდი ოდენობით ჯარიმები დაუწესეს. სტატიის ავტორი ყურადღებას ამახვილებს ციხეებში მომხდარი ძალადობის ფაქტებზეც. პატიმრების შეურაცხყოფასთან დაკავშირებით გამოქვეყნებულმა საშინელმა ფაქტებმა ქართული პოლიტიკური სცენა წინაკვირას შეარყია. ამ თემაზე მელიამ განაცხადა, რომ ეს სურპრიზი არ იყო, რადგან სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში საპრობილეებში არსებული დარღვევები ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ პრობლემად დასახელდა. წერია ევრაზიანეტის მიმომხილველის სტატიაში.